მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა. ჩვენ სულ განებული შევცკერით მიმდინარე ჩემს მშობლიურ მხარეში, გურიაში და ჩვენ ხედავთ როგორ შრომობს და იღწვის ჩვენი ხელისუფლება აი ამ მძიმე სტიქიონის შედეგების ლიკვიდაციისთვის და ხალხის დასახმარებლად სამწუხაროდ იცით რომ არის მსხვერპლი ყველაფრის მიუხედავად, მაგრამ იმედი მაქვს რომ გურიაში ყველაფერი კარგად იქნება. და ამ იმედს მაძლევს მობილიზაცია, რომელიც ჩვენს ხელისუფლებას აქვს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველ ჯერზე იყო, რა თქმა უნდა, ლეშის ჭამელების კონცენტრირება და მე შევატყე, რომ ამ ბოლო დროს ეხლა ისეთი ინტენსიური სახე ამას არ აქვს, თუმცა მაგ ფონს არა ვართ გასული და ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც უბრალოდ ჩასაფრებულია ქვეყანას რამე დაემართოს და შემდეგ თანდათანით ბინძური პოლიტიკური ქულები ჩაიწეროს. ვიწყებთ ეხლა ჩვენს გადაცემას, უგულავა გავუშვათ პირველი. მე სხვანაირად უყურებ, ეკა, მე არ უყურებ იმას, რომ საპარლამენტო არჩევნებს ივანიშვილი დანიშნავს. არა, ივანიშვილი დაემხობა და საპარლამენტო არჩევნები იქნება მერე. ივანიშვილი არანაირ საპარლამენტო არჩევნებს არ დანიშნავს და თუ დანიშნა, ეს ის არ არის, რასაც ჩვენ ვითხოვთ, ის იქნება მორიგი მულაში. აქედან, იმიტომ რომ ამათ აქვთ ესე ის რო არის, ხო იცი, თივა და როგორ დაემხობა მაშინ ეს მაინტერესებს. არა, როგორ გითხრა ეკა, როგორ დაემხობა? დაემხობა, დამხობის სცენარი არავის არ დაუწერია არსად და დედამიწის ზურგზე არ არსებობს წინასწარი დამხობის სცენარი. კი, დაწერა რაღაც აკერმანის სახელმძღვანელო, რომელსაც მიყვებიან ესე. და გარდა ამისა, ყველა რევოლუცია წინასწარ დაწერილი სცენარით, ასე ვთქვათ, სპონტანური რევოლუციება, ის ეგრეთ წოდებული სპონტანური რევოლუციები, არაბული გაზაფხული რო ეგონა ვიღაცას მავანთ, სპონტანური რევოლუცია USAID-ის დაფინანსებული ყოფილა თავიდან ბოლომდე უამრავ ქვეყანაში. კარგი. არ ეტყობოდა. ხო. უამრავ ქვეყანაში რა, სამ ქვეყანაში. ხო. რო დავიწყოთ ეხა, ნახე ძალიან სიმპტომატურ და ისეთ მნიშვნელოვან რამეს ამბობს. მე ეს მახსოვს დაახლოებით განსაკუთრებით 2013-2014 წლიდან ეს ნარატივი გაძლიერდა რადიკალური ოპოზიციის ამ აგენტურის მხრიდან, რომ ბიძინა ივანიშვილს თხოვდნენ ძალიან საინტერესო რამეს. ჩვენ შენ ვერ მოგერევით. რაღაცა დემიურგად წარმოაჩინეს ისე, ჩვენ შენ ვერ მოგერევით, ამიტომ შენვე დაიმხე შენი თავი და ჩვენ მოგვაგებინე. ეგეთი მოთხოვნა, ესე იგი დაპირისპირებული მხრის, დაპირისპირებული მხარის იქიდან, ნუ წარმოუდგენელი რაღაცაა რა და ეს ნარატივია ზუსტად ეხა, რომ ჩვენ ამ არჩევნები, ეხა რომც დაინიშნოს ეს არჩევნები, ხო, ეხა რომც დაინიშნოს არჩევნები, აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მანამდე, ესე იგი, თუ გახსოვთ, აი ისვედი რო იყო და ეს ევროპარლამენტარები გაყიდული ხალხი, რომლებიც ამბობდნენ საბოლოო ჯამში იმას, რომ ჩაატარეთ მანამ არჩევნები, სანამ ჩვენი კანდიდატი არ გაიმარჯვებს რა, ჩვენ ვინც არ გვინდა, ჩვენ ვინც გვინდა, სანამ ის არ გაიმარჯვებს, მანამდე ატარეთ რა არჩევნები, მნიშვნელობა არ აქვს ეხლა გაყალბდება, არ გაყალბდება. გიგი უგვალო ეს ამ ნარატივს აგრძელებენ, რომ არ რომც ჩაინიშნოს რიგ გარეშე არჩევნები, ჯერ ეგ ხო სისულელეა რა უნდა ჩაინიშნოს ამათ. მაინც აზრი არ აქვს. მაინც აზრი არ აქვს. უნდა დაემხოს ჯერ. ოღონდ ჩვენ არ უნდა დავამხოთ. და სცენარი არ ვიცით. სცენარიც არ ვიცით. აი რაღაცნაირად უნდა მოხდეს ის, რომ ამერიკელები ვეღარ ამხობენ. ალბათ ესტონეთი დაგვამხობს და ლიტვა ლატვია რა. ლიეტუვა. ნაცების მოტივაცია ყოველთვის ეგაა, ნაცებმა ამდენი წლის განმავლობაში პრაქტიკაში რაც ნახეს არის ის, რომ არჩევნების გზით ქართველი ხალხი მათ ხელისუფლებაში აღარ მოაბრუნებს არც ერთ შემთხვევაში. შესაბამისად რჩება ერთადერთი ეს რევოლუციური გზა, რომელზეც გიგი უგულავა არ არის ალბათ უკანასკნელი სპიკერი. მაგრამ ყოველთვის ამისთვის არჩევენ ძალიან კომიკურ სპიკერებს. გახსოვს ერთ-ერთი ყველაზე სასცილო სპიკერი, ვისი? ვინც ხელისუფლების დამხობაზე გააკეთა პირველი კომენტარი სხვათა შორის თავისუფლებაზე რო გამოვიდა. ვანო მერაბიშვილი. ფაშიზმზე რო თქვა. მაინ კამპს კითხულობდი. ეგ ძალიან მაგარი იყო ერთადერთი რაც აციტირა ციხეში 5 წლიანი თუ 6 წლიანი ყოფნის მერე რო ჰიტლერი იყო, ძალიან საშუალო დონის ტიპი გამოვიდა თუ არა, ტიპი გამოვიდა თუ არა, პირველი კომენტარი მედია რომ იცოდა, იყო რომ ხელისუფლების დამხობის მოწოდება გააკეთა. ხო, ნუ ჩვენ ვიცით რომ ეს არის ერთადერთი გზა ნაციონალური მოძრაობისთვის და ყველა მათი მხარდამჭერი ლიბერალისთვის და ლიბერალისთვის, ხო, უბრალოდ ეს არის შეუძლებელი მოვლენა ამ ქვეყანაში. და მე იცი რა მაინტერესებს, იმან რომ ჟურნალისტმა რო გააწყვეტინა, ვინ იჯდა ვერ დავინახე, ქალბატონი მიშველაძე. მიშველაძე. რო განაწყვეტინდა, მაგ დროს რაღაცა მეტაფორის მოხმობას ცდილობდა გიგი თივაო. აი გეტყვი. აბა შენი აზრით რა იყო? სტაფილოზე არის ესა. ანუ თივა აერია, ვის წინო სტაფილო აქვს და იმ სტაფილოს მიერ რომ მიდის, მაგრამ რა თქმა უნდა პარალელურად მოძრაობს სტაფილოც და ვირიც და შესაბამისად დაუსრულებლად მიდის. დაახლოებით ეს გულისხმობს. როგორ შენ გიგის მაგრა იცნობ. არა, მაშინ კარეტაზეც რო იყო, ხო იცი, გვირიანის ამბავი, კარეტა, ხო, აი ეს. არა, ნუ ძალიან მწირი ისაა აქვს წარმოსახვის უნარი. სალომე სამადაშვილი. რაც შეეხება სამშობლოს ღალატს, ნუ სამწუხარო ის არის, რომ არალეგიტიმური პარლამენტის მიერ მიღებული ყველა კანონი არალეგიტიმურია, თორე წარმოიდგინეთ ეს, რომ დარჩენილიყო როგორც ლეგიტიმური კანონი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, ჩვენ წინ რა გველოდებოდა იმ ვითარებაში, როდესაც დღეს ქვეყანას მართავს პირდაპირ საოკუპაციო რეჟიმი, რომელიც ასრულებს პირდაპირ მოსკოვის დავალებებს. საბედნიეროდ ამ მეგობრებო და მოდით კიდე ერთხელ შევეხოთ იმ რეზოლუციას, რომელიც უშიშროების საბჭომ, კიდე ერთხელ ვამბობ, არა ანსამბლიამ, სადაც ბევრი ათასგვარი ქვეყანა, არამედ 10 ქურდების კლუბი რო არის. კაიროში უშიშროების საბჭომ მიიღო. ეს არ არის, რა თქმა უნდა, უკრაინული რეზოლუცია. იქ არის ძალიან მარტივი ტრამპისეული დაწერილი მშვიდობა, აი ესეთი რეზოლუცია და ჩვენ ვიყავით ერთადერთი თანასპონსორი. და ამ რეზოლუციამ გაიმარჯვა, გაიტანეს, მიიღეს. უკრაინა ეწინააღმდეგებოდა ამას. საფრანგეთიც დაითანხმეს, სხვათა შორის ეს რეზოლუცია ჩვენ დავასპონსორეთ, ჩვენ რა თქმა უნდა არ უნდა ამას ბევრი ლაპარაკი ამერიკელების თხოვნით, დავალებით და ამერიკასთან თანამშრომლობით. რა ოკუპაციაზე ლაპარაკობს ეს ქალი? ქალბატონი, რომელიც საკუთარ პირით ამბობს, რომ პოლიტიკაში უკვე დიდი ხანი აღარ უნდა ყოფნა და უნდა რომ ტანსაცმლის დიზაინერი გახდეს. თქვა აგრეთვე თავისი პირით ყვებოდა როგორ დადიოდნენ ის და მისი ამ კრიმინალის თანაშემოქმედები სხვადასხვა ევროპულ ინსტიტუციებში და ცდილობდნენ, რომ საქართველოს არ მიეღო კანდიდატის სტატუსი. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ რაღაც უახლესი პერიოდის ღალატის საუკეთესო მაგალითზე, იწყება გიორგი კანდელაკიდან და მთავრდება სალომე სამადაშვილით, ხო? გიორგი კანდელაკი კი მეცნობა, მაგრამ რომელი არის რო არ წარბები რო შეერთებული. ეგ არის. ეგ იყო სხვათა შორის, აი როგორ იცი, სერიოზ, აი ავანგარდში რა, ღალატის ავანგარდში, იმიტომ რომ მართლა მაგრად არბოდა. თვითონ ევროპელები წერდნენ, ჩიოდნენ, რომ სპამში გვაქვო უკვე ამის ხო, ესეთი მაგარი ჩვენ არ გვინახავს. მესიჯები, ამის მეილები, სადაც ითხოვდა საქართველოს დასანქცირებას, უკვე იმდენია რომ სპამში გადადისო რა. ხო და ანუ ეგეთი მაგარი ჩვენ არ გვინახავს. მონიჭების ჩაგდების მცდელობა ოპოზიციონერების მხრიდან, რომელიც აგერ სალომე სამადაშვილის აღიარებული არის და ჩვენ არაფერს არ ვაბრალებთ ან ინტერპრეტაციასაც არ ვაკეთებთ, პირდაპირ ვამბობთ, რაც ფაქტი თავად მოვა. რეალურად ქვეყნის ღალატი მარტო იმიტომ იყო, რომ ეს არ იყო სიტყვაზე იქ რო ის რო დაუშვა, რომ ამითი ოპონირება მოახდინეს, ეცადნენ ხელისუფლება დაეზუსტებინათ, ანუ კანდიდატის სტატუსი ეკუთვნოდა პირდაპირ ქვეყანას და ქვეყნის მოსახლეობას და მის კეთილდღეობას. ანუ ეს არ იყო კეთილდღეობა, რომელიც ხმარდებოდა მთავრობას, ეს იყო სახალხო კეთილდღეობა. და ამის საბოტაჟს ცდილობდნენ ეს ადამიანები, მაგრამ ღალატს თუ შეგვიძლია ჩვენ რამე დავარქვათ უახლოეს ორ წელიწადში, იყო ეს. აი მაგალითად ყველაზე გამოკვეთილი რევოლუციის მცდელობებში, რომ კიდე გვერდით დამტკიცა, რომ გახარია, რომელიც გადადგა და რითაც კრიზისი მართლაც ეს კრიზისი კი არა, მართლაც სერიოზული კრიზისი იყო, გახსოვთ ბიჭებო? კი, რა თქმა უნდა. ეს იყო ძალიან სერიოზული და ვაღიაროთ საბედისწერო შეიძლება ითქვას კრიზისი საქართველოს სახელმწიფოსთვის, ხო, ხელისუფლებისთვის. გადადგა მოულოდნელად პრემიერი და შემდეგ უკვე აღმოჩნდა ოპოზიციაში და შემდეგ უკვე ამზადებდა გადატრიალებას, ხელისუფლების შეცვლას, მოქმედებდა აი ამ სხვა აგენტებთან ერთად. აი მაგალითად გახარია რო არ იყო. მთელი ეს ჯაჭვი რო განვიხილოთ და მერე უცებ რო დამტკიცდეს რომ ამაში ფულიც აქვს აღებული და უცხო ძალების მხარდაჭერილია, ეს რა თქმა უნდა არის სამშობლოს ღალატი და სისხლის სამართლის საქმე. მოდი პირდაპირ. რა თქმა უნდა და ეხა რასაც ვლაპარაკობდით, აი ნახე სალომე სამადაშვილზე ერთი რამ გამოგვრჩა, ანუ საოკუპაციო რეჟიმი მართავს ქვეყანასო და ხო. კიდე რო კითხვები დავსვათ, აი მე მანამდე. დისკურსულად წამოჭერია ეგ საკითხი, რომ აი აქციაზე მდგომ ხალხს დღეს რაღა მოთხოვნა აქვს, იმიტომ რომ მათი ლეგიტიმაციის წყარო იყო ამერიკა. როდესაც ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს იღებდნენ, ჩვენ გვახსოვს წინა სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია რეკავს ტელეფონზე, რომ უცხოეთთან თუ არ მოგვახმართ რაღაცა message box, მანამდე დარხეული გვაქვს, იმიტომ რომ ისინი არ არიან ხალხის რეპრეზენტატორები, ანუ ჩვენ შიდა ლეგიტიმაცია არ გვაქვს, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ვარსებობთ მაშინ, როცა ამერიკა გვეტყვის. ამერიკა ეხა ამბობს, რომ USAID იყო ლუნატიკი პერვერტების ხაზი, რომელიც აფინანსებდა 1000-გვარ სისულელეს, გადატრიალებებს მათ შორის დახარჯეს უკრაინის გადატრიალებაზე, სადაც რეჟიმ ჩეინჯი დადეს და აქ აი ეხლა რაღა არის საოკუპაციო რეჟიმი, იმიტომ რომ ამერიკა ამბობს, რომ უკრაინა, რომელმაც ამდენი ფული დახარჯა ერთი, რომ ამერიკის გადასახადის გადამხდელების ფული მოიპარა. მერე ჰუმანიტარული ეს იარაღის დახმარება, იარაღის ბარიგებად გადაიქცნენ და ყიდნენ მექსიკურ კარტელებში, იპარავდნენ ფულს, ასევე ზელენსკის უნდა აერიდებინა ეს ომი. ეს ომი არ უნდა დაეწყოთ ამერიკამ. ირიბად, იმპლიციტურად ისიც გააკეთა, რომ მე ვეთანხმები ბუფერების იდეას, მე რასაც ჭირდება იქ, რომ ვინმე ჩამეწილოს, დედას უტირებ. შესაბამისად, ნატოს გაფართოება, რომ ხალხს დავაჯერეთ აღმოსავლეთ გაფართოების იდეა იყო სისულელე, ქიმერა და ხალხს რო დავაჯერეთ ის, რომ უკრაინა იგებდა ომს, ეგეც სისულელე. ეხა რაღა არის საოკუპაციო რეჟიმი, მიხარი. ამერიკის შეერთებული შტატების გაეროს წარმომადგენელი ელჩმა გამოიტანა რეზოლუცია, სადაც არ არის მოხსენებული აგრესორად რუსეთი. კი ბატონო, ეხაც მე სხვა რამე მაინტერესებს. კი ბატონო, წინა ადმინისტრაციის პირობებში, როცა შავზე თეთრს გვიმტკიცებდნენ, ვიყავით საოკუპაციო რეჟიმი, მოღალატეები, ამის, ანუ ტრამპი და ეს ადმინისტრაცია დღეს რასაც ლაპარაკობს, იმის მეათედი არ გულაპარაკია და მაგაზე გვეძახდნენ მოღალატეებს. პასუხი ევროკავშირი. კარგი, ეხლა მაშინ ეგ მაინტერესებს, აი ქართველი ლიბერალებისთვის. ევროკავშირი. ევროკავშირი გვიტრაკებს. შეხედე, ქართველი ლიბერალებისთვის რომელი უფრო მნიშვნელოვანი გინდა ცვლადი და არ რომელი უფრო მნიშვნელოვანი აღმნიშვნელი, ესე იგი, ევროკავშირი, ზელენსკი თუ ტრამპი? ევროკავშირი უკვე. არა, ძმა. არა, ზელენსკი, ტრამპი დაკარგეს. სად ამერიკა? ტრამპი დაკარგეს. ამერიკა? ხო, მაგრამ დაკარგეს და არ ეპუებიან და ეხლა რაც დარჩათ იმას ებღაუჭებიან რა. სანამუსი ხო არა აქვს? და რაც დარჩა რაც დარჩათ რა, ზელენსკი არის გამოცხადებული იმის ბედს, ესე იგი იმის ბედში ყოფნას ალბათ, მტერი არის სულ, არავინ არ ისურვებს. გურამ. ნახე ზელენსკის, მე არ ვიცი რა განაჩენს გამოუტანენ, მაგრამ არესტოვიჩი ეგეც არის, არესტოვიჩი ამბობს, რომ აგერ კამპანია დაიწყო, რომ მეო ციხეში გამოვალპობო მთელი ცხოვრებაო. თვითონ უკრაინელებიც ალკე, რუსებიც ალკე, ამერიკელებიც ალკე, ვინ აღარ ედავება რა. ყველა ციხით ემუქრება თან. ხო და ზელენსკი არის ჩვეულებრივ დისკრედიტირებული, ნუ ზელენსკი არ ევროპაში ხო არ არის, ევროკავშირში ხო არ არის. ბიჭო, სადამდე გაუქაჩავს ევროპა? ეხა ევროკავშირზეა. არა, მამა, შეიძლება კაცო. არა, მერე რაღაცა ტრამპი დაპირდა რომ შევცვლიო მე ზელენსკისო და ეხა. მოდი გავუშვათ. მეგობრებო, ლაშა ბუღა. შეიძლება ირონიად ჩამithვალოთ, მაგრამ რეჟიმი არ არის კარგად, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ახორციელებს წნეხს. წნეხია. ხვალინდელი დღეც არის წნეხი, დღევანდელი დღეც არის წნეხი და ასე გაგრძელდება, იმიტომ რომ არჩევანი არა გვაქვს სხვა. ბუნებრივია, რომ ქართული საზოგადოება და ასეთი არის ეს საზოგადოება, დამატებითი თარიღები შეიძლება გაჩნდეს, დამატებითი მოტივაცია შეიძლება გაგვიჩნდეს, თუნდაც ესეთი, როგორც იტყვიან, კრეატიული პროტესტისათვის, იმიტომ რომ გაზაფხული სავსე არის ასეთი სიმბოლური და ისტორიასთან დაკავშირებული თარიღებით და ხვალინდელი დღეც ასეთია. ანუ ეს ბრძოლა ხანგრძლივი ბრძოლა, ლაშა. იცით რა არის? ზოგჯერ ხო არის ასეთი თქმა, რომ ვთქვათ, ისტორიაში შეიძლება რამდენიმე დღეში რაღაცა მოხდეს და შეიძლება რამდენიმე წელიც არ მოხდეს ის, რაც შეიძლება მოხდეს ერთ კვირაში ან რამდენიმე დღეში. აუ, რას მოდავს? მამაზე ძლიერია ეს აშკარად. სხვათა შორის მართლა ოღონდ ესე იგი ლაშა ბუღაძე არის გამოხატულება და ილუსტრაცია იმისა, რომ ზოგადად ეს 90-იანების ლიბერალები, აი პოსტსაბჭოთა ტრანზიციის პერიოდში რა კვაზი სუროგატი იდეოლოგიებიც მივიღეთ, გამოხატულება იმისა, რომ არ აღიარებდე რეალობას, აი ეს გრძნობად ობიექტური რეალობა რაც არის, სრულ რეჯექტს უკეთებდე და მხოლოდ და მხოლოდ შენი რწმენით გჯეროდეს, რომ აი ეს ესე უნდა იყოს, თუ თეორიები, თუ ფაქტები არ ემთხვევა თეორიას, მით უარესი ფაქტებისთვის რა. მართლა ფუკუიამას პერიოდში არიან ჩარჩენილი, სადაც კიდე გონიათ, რომ ნუ საბჭოთა კავშირი დაიშალა და ამერიკა არის თავისი ლიბერალური დემოკრატიის გამავრცელებელი და ეს არის ერთადერთი იდეოლოგია. ანუ სხვა ცივილიზაციურ ცოდნას არ აღიარებენ და ეს არის უბრალოდ ტეხავს რა მართლა ეგრეთ წოდებულ ინტელექტუალურ ელიტად თუ რად ითვლებიან, არ ვიცი, მაგრამ ამის დასრულების დროც არის. იმენა არ შეიძლება. ჩემი აზრით აქ არის ძალიან მარტივად საქმე, ჩემო მეგობრებო რა. ამ ყველაფერს უნდა დაუპირისპიროს ორგანიზაციული ცვლილებები ქართულმა ოცნებამ. მაგალითად დღეს შევიტყეთ, რომ იცვლება თეატრის კანონი. თეატრის კანონში თეატრის დირექტორს ეკისრება მთელი უფლებამოსილება და ეგრეთ წოდებული პოსტი სამხატვრო ხელმძღვანელისა, ხო? ისეთ დიდ დატვირთვას აღარ ატარებს, იმიტომ რომ ესე იყო ყოველთვის და ესე არის სწორი. თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელები, რომლებსაც არ ეხებოდათ ფინანსები, რომლებიც გავაფეტიშეთ და ამ ლიბერალური ტუსოკა, ხშირად ბიძინა ივანიშვილის სიკეთეებით მოსარგებლე, კონკრეტულ ადამიანები ვიცით, აგერ. დღემდე გრძელდება. დოიაშვილი მაგალითად, ბიძინა ივანიშვილმა აუშენა, ხო? მოუწყო დღემდე გრძელდება, კი ბატონო. დღემდე უყურე, დღემდე მარტო ის კი არ გრძელდება, რომ ეს ადამიანი კიდე პოსტზე არის. ბიძინა ივანიშვილი პენსიის სახით რასაც უხდის, ეგრეთ წოდებულ დახმარებას რასაც აძლევს. ანუ მანდ არიან ადამიანები, ვინც დღემდე დგას აქციებზე. ხო. და თან ფულს აპროტესტებს რეჟიმს. კი. და თან ფულს და თან ფულს იღებს, რა თქმა უნდა. სალო. შესაბამისად. ეგ მერე მაგარი მორალური საქციელი. შესაბამისად, მეგობრებო, მოდით ესე ვთქვათ რა, ეს ხო ჩვენ ყველაფერს უნდა გავინახეთ და ვხედავთ ამ ყველაფერს. ამას როცა ორგანიზაციულად შეიცვლება, მოყვება აი ამ კლასის ეგრეთ წოდებული სამხატვრო ხელმძღვანელების გაუქმება. პირდაპირ. არაფერი სიკეთე ჩემი აზრით ამას არ მოუტანია, მივიღეთ გაფეტიშებული უნიჭო ადამიანების, პრივილეგირებული ადამიანების რაღაც გარკვეული ხშირად მოღალატეების, როგორც დოიაშვილის შემთხვევაშია, ის რო არის თავაძე ვიღაცა უკაცრავად ნიკუშა, ეგ ალბათ ხელმძღვანელია ხო ასევე? დათა ხო? აა მე ხო იცი თეატრი არ ვინ არის ვინა ისა? დათა თავაძე, ნიკუშა მამამისია თუ არ ვცდები. ხო, ნიკუშა მამამისია. ბოდიში ამ დინასტიაში კარგად ვერ ვერკვევი, გავერკვევი და ისე გეტყვით უკან 1000 ბოდიში. მოკლედ, აი ასე უნდა მიუდგეთ რაღაცეები. ხო გავკაცდა 5000 ლარი ხო არის ჯარიმა. მორჩა, გადახვალ, უნდა იცოდე რომ 5000 ლარი. ხატია დეკანოიძე. ვა რატო? ძალიან მაგარს ამბობს. გავუსვით. ძალიან მაგარს. ჩვენს უკან არის სამშობლო. ჩვენ რო შევწყვიტოთ ბრძოლა, უკრაინა განადგურდება. ამიტომ ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს თავიდან ჩავ, თავიდან თუ შეიძლება. ჩემს უკან არის სამშობლო, მე იმ კაცს შევხედე. ჩვენს უკან არის სამშობლო. ჩვენ რო შევწყვიტოთ ბრძოლა, უკრაინა განადგურდება. ამიტომ ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს. ანუ აქ იბრძვის რუსეთის ჯარს აქ. ეხლა მე მაინტერესებს აი კაუზალობა, მიზეზშედეგობრიობა რანაირად ეს და ის. აი რა ჯერ ვთქვათ, ესე იგი. აბა ახსენი. უკრაინაში რუსეთის ჯარი არის შეტევაზე, აქ სტრატეგიული ინიციატივა, ტრამპი აქედან უტევს და უკრაინა არის კატის დღეში. უბრალოდ უკრაინას მე მგონია თავის ხალხს რაც აჯერებენ. ეს ეუბნება რომ ამ შენი იქ დათა ქუთაშხიაში როგორც არის, იქ რო გათხრი, იქ ამას აჯერებენ ხალხს ეხლა პირდაპირ. შენი 500 კაცი იქ სიარულით. ტაგანის სადესანტო დივიზია და დონალდ ტრამპის წარმომადგენელი ორივე გაიგებს რომ ხატია 500 კაცი ნაცი ლიბერდებილი დადის ქუჩაში და გაანებებენ თავს. მე მგონი აქ მისტიკასაც აქვს ადგილი და მოქმედებს. ხო, გარკვეული მეტაფიზიკურ ჩარევა არის. ეზოთერული ძალები მოქმედებენ. ხატია დეკანოიძე თუ მარშირებას შეწყვეტს, კი. გაჩერდება უკრაინის ბრძოლის უნარიანობაც? კი. ეგ არის? დაახლოებით. კარგით, გადავიდეთ შემდეგზე. რატი ამაღლობ? მძიმე, ონტოლოგიურად ძალიან მძიმე იყო ამის მოსმენა. და მერე რეჟიმი, რომელიც სულ საუბრობს აბსტრაქტულ მშვიდობაზე, ომს უცხადებს თავის საზოგადოებას. ძალიან კონკრეტულ მშვიდობაზე არა. ახალგაზრდებს, მოხუცებულებს, ყველა თაობის ადამიანს, ყველა პროფესიის ადამიანს და განსაკუთრებით ერჩის ახალგაზრდებს. კი. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ რეჟიმი ბებერია და აი ლაშამ ახსენა, რუსეთი როგორც წესი თებერვალში აქტიურდება ოკუპაციის მიზნით. როგორც ეს უკრაინაში ერთი დღე ააცილა საქართველოს ოკუპაციას ამ შემთხვევაში, ერთი დღით ადრე დაიწყო ფაქტიურად. ნუ აი ეს აბა აგვისტოში რა ხდებოდა კაცო? აგვისტო რანაირად თუ თებერვალში აქტიურდება მარტო? ესეც იმ ოპერიდან არის მეგობრებო, აი კაუზალური კავშირი რო არ არის რა. ეს მე მგონი ერთი კურსებია, ხო? კაუზალური. ერთი ძალიან კაი ლექსი არსებობს ამაზე და ბუღაძეზე უბრალოდ ეთერში არის. ეს მომენტი ძალიან კარგად სცემს რა, პასუხს რომ სადღაც სხვაგან თხრიან და იქ რეზონანსი იქით ექნებაო რა. ხო, არა. აი, ოღონდ ამას იქ როგორც ხალხს აბოლებენ და აჭმევენ ამას, აქ სალომე ზურაბიშვილის ცნობილი ციტატი, რომ სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო, ხორცი შეასხა რატი ამაღლობელმა? მაგას ამბობ შენ? და ცოტნე კოპერიძე გავუშვათ. და ბარემ სალომე ახსენა და სალომე გავუშვათ. სალომე გავუშვათ კი ბატონო. გვაქვს სალომე? ხო, გვაქვს. ვინც დღეს აქ მოვიდა. აქა. და მიკიბულ-მოკიბული ენით რუსეთიც ვერ ახსენა, ის არ არის ამ ადამიანების სულის წრფელი. გავიტანჯე. მართლაც მეხოტბე და ერთგული. იმიტომ რომ ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები, ვინც ტაბახმელაზე და კოჯორში იბრძოდნენ ბოლომდე, გააჩერეთ სპეკულიანტი, გააჩერეთ, იმიტომ რომ ბაბუამისი სად იყო ამ დროს, როცა ტაბახმელაში ბრძოლა მიდიოდა. ეგ ცალკე საკითხია, როგორ გაიქცა დროებითი მთავრობა. ჩვენ ისტორია კარგად გვახსოვს და დროებითი მთავრობის და აი ასეთი ბაბუების ამბავი ძალიან კარგად ვიცით და რა მოხდა და როგორ და რო შეეწინენ ის ახალგაზრდები, ბავშვები. ესენი ამ დროს ბათუმში იყვნენ უკვე თუ არ ვცდები ან გემზე რა. და არ დახვდა არც ერთი მთავრობის წევრი არ დახვდა მტერს დატოვა ქალაქი გაცილებით ადრე. ვიდრე ესენი უთანასწორო ბრძოლაში, ჩვენი იუნკერები უთანასწორო ბრძოლაში გადაეშვებოდნენ და ნამუსი არ ყოფნის უბრალოდ. ეხლა ნუ ხო, არა, ნუ თავს მიიჩნევს რაღაცნაირ შთამომავლად? რაღაცნაირ პიხებ შთამომავალი არ არის. არა. შთამომავლად პირდაპირ კი, მაგრამ რისი შთამომავალია, ბრძოლის თუ ღალატის? ნუ, კი ბატონო. ალეკო ელისაშვილი, ღალატზე ეს გამახსენდა და. გავუშვით. ბოდო არა, ეხლა გინდა ფარა გადმოთარგმნა მიიღო, გინდა კამასუტრა დაამტკიცონ იმაში, რა ქვია, რომელიღაც საკანონმდებლო აქტად, რა მნიშვნელობა აქვს? აი ეს ვიღაცა თვითაღიარებული გაუგებარი ხალხი მართლა ფიზკულტურის დარბაზად რო გადააქციეს იქაურობა, ხო? ვინც ადმე რაღაცა რკინა აწია და იჯაჯგურა ყველანი იქ რა ის ფარა უნდა განიხილონ იმათმა, რა უნდა განიხილონ საერთოდ. არანაირი აზრი არ აქვს რას მიიღებენ და რას არ მიიღებენ. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ეს არის დროებით შერეკილი ხალხი ხელისუფლებაში, რომელიც აუცილებლად უნდა გაუშვათ. და ამათი გაშვების წინა პირობა ის, რომ ჯიუტად ფეხი არ უნდა მოუცვალოთ, უნდა ვიდგეთ, უნდა ვაპროტესტოთ, უნდა ვიბრძოლოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა უნდა იდგეს, სად უნდა იდგეს, რა უნდა ამას წინათ სხვათა შორის ერთი ახალგაზრდის ციხეში ზის ძალიან საინტერესო დანაშაულზე სპეციფიურზე. ცოლის გაქირავებაზე? ხო, თუნდაც. რომელზეც უკვე არავინ თვითონ შიგნით ნაცებიც არ დაობენ, რომ ჩადენილი აქვს ეს დანაშაული. და აიძახის, არა, მაგრამ სამაგიეროდ ნაცების მოსაწონ რუსეთ-უკრაინის ომის ანალიზს აკეთებდა და ამიტომ ჭუჭუებით, კი ბატონო. გაქირავება ცოლის მოსულა. მოდი ესე ვთქვათ რა, მას აქვს დაწერილი და გაყიდვა თორე ეხლა სულ თოქმას ეგ მოსწორდება რა. ციხეშიო რომ მოხვდიო, ეხლა მერე მიხვდიო რომ მეო ფეხებზე დამიგდეს, ანუ ვიღაცა სასრიალოდ წავიდა, ვიღაცა დასასვენებლად, ვიღაცა კურორტზე და ნუ აი მეო ციხეში ვარო. ამას რა ეგონა რომ ეს რომ მოხდებოდა მისნაირი ტიპები ციხეში რომ მოხდებოდნენ, გაჩერდებოდა საქართველო და შეჩერდებოდა ცხოვრება. აი ესეთი ნარცისი როგორ უნდა იყოს ეს, ანუ თავის თავზე შეყვარებული. ისეთი ხალხი დაიჭირეს, ეხლა არ მინდა სახელები და გვარების თქვა და ისეთი ხალხი არის ციხეში, რომ მართლა გიკვირს იყო და არის და იქნება ციხეში, რომ გაგეკვირდება, მაგრამ ცხოვრება გრძელდება და მიდის. ესენი რას აკეთებენ ისეც, რა ბრძოლა აქვთ ისე, რომ თუნდაც გარეშე სხვა ადამიანი შეწუხდეს. შეწუხდება ოჯახის წევრი, უახლოესი მეგობარი თორე. კარგი, ახლა აი ეს არის ნარცისიზმი რა ადამიანის, რომელსაც მიაჩნია, რომ თვითონ თუ დაიჭირეს, უნდა გაჩერდეს, გაიყინოს ყველაფერი რა. ეგ ციხეში ძალიან ცუდი ამბავია. გრიგოლ გეგელია გავუშვით. ისიც კი არ გვაქვს ხო რაღაცა უნარი, როგორც სახელმწიფოს რაზეა ლაპარაკი. ეს არის კატასტროფული ხელისუფლება, რომელიც არა მარტო ღალატობს ქართველი ერის არჩევანს რუსეთის დავალებით, არათუ ემსახურება რუსეთს, არამედ საკუთარ ერს ელემენტარულ სერვისებს ვერ სთავაზობს. და რომელ ყოველდღიურ ეროვნულ უსაფრთხოებაზე ეს საერთოდ საუბარი, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი არის მაგნიცკის სიაში შეყვანილი და სანქცირებული და კრიმინალების და ტერორისტების გვერდით. და ნაცვლად იმისა, რომ ეხლა ევროპას გააჩერეთ უსამძივრეთ ჩვენი სახელობა შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელსაც დიდი შრომა გასწია ჩვენი ქვეყნის გადასარჩენად, გარდაცვლილი ყავს ოჯახი, ღმერთმა განართოს სული, ისი ცოლის ძმა ყავს, ხო, გარდაცვლილი. და ამ არარაობას ვეტყვი პირდაპირ. მე ძალიან მიტყდება, რომ არა ვარ აი ამ სიაში. ეს სია იყო ლიბერდებილური ამერიკული დაჩაჩანაკებული, გამოშტერებული პრეზიდენტის შეაჩეჩეს და გააკეთებინეს აი ამ ლობისტებმა ნაცების და ჩვენი ქვეყნის დაღუპვის მომხრეებმა. ეს სია გაიფანტება როგორც გუშინდელი თოვლი რა, შარშანდელი თოვლი. და ესე, ამის იმედი აქვს ეხლა? ამის იმედი აქვს? ეს ხო არა, აი ნუ აი გეგელია გრიგოლი რა, კარგი რა, არ არსებობს. გრიგოლ გეგელიას რა ქონდა ეს ბოლო, რა ვიდეო გავუშვით? ბიჭებო, გახსოვთ? გრიგოლ გეგელიას ვიდეო. მშენებლობიდან გამოაგდე. პარაშუტიდან რო ეშვება, გახსოვთ? ჩემ კი ვარ, ჩემ ფავორიტი მაინც ისა ერთხელ გადაწყვიტა რომ კამერის წინ ვიკაცებო რა, ანუ ეგ კამერის წინ კაცობა ხო? ოპოზიციის ის არის, რა ქვია, კრედო და ამას გაწყვეტ კამერის წინ ვიკაცებო ეხლა პანჩუშს ხო არ ამომარტყა ამ კამერები მიაღებს. მშენებლობაზე მივიდა რო აქ მე ის ვარო, პოლიტიკოსი ვაროთ, დეპუტატი ვაროთ რაღაც ისე. და ეგეთი გაბინძურება ადამიანის ძალიან იშვიათად. ხო. კაი, ნუ აი იქ მანამდე კინტო ის იქ რომ მივარდა, რა ქვია, მუშებს რომ მიუვარდა. მეგობრებო, ეგ ხო გახსოვთ ეგ მუშებს რომ მიუვარდა ეგ. კაც ტრაქტორის კაცს რო ეჩხუბებოდა. ეს ელისა არაფერ შუაში რო არ იყო ეს. არა, ნუ აი ხო ნუ. კაი და 70 წლის კაცს რო 67 წლის კაცს რო ხელი დაარტყა. კუტა ბიჭი გავუშვით ცოტნე კოპერიძე. ჩვენი ქვეყნის კონფლიქტებს და ომს ესე აბაიბურებენ და ესე შეიძლება გვესაუბრებოდნენ 2008 წლის ომზე, რომ თითქოს არაფერი და ესე ვაბაიბურებდით იმ გვინას, რომელიც რაღაც ომში დავკარგეთ. რომ ესე იგრძნობოდეს, რომ თითქოს სადღაც ვიღაცებს გულისიყრმეში უხარიათ, რომ უკრაინის ამბავი მგონი ისე არ თავდება, აი როგორც თქვენ გეგონათ, ეხა ნახე რუსეთი და თითქოს ეს მე უნდა მიხაროთ და თითქოს ქართველს ყველაზე მეტად არ უნდა მესმოდეს ეხლა უკრაინა რა დღეშია, თითქოს ქართველი ყველაზე მეტად ვერ უნდა გრძნობდეთ, როცა სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს კარგად მშვიდად ცხოვრობენ, მათ შორის შეიძლება დასავლეთშიც ვერ გრძნობდნენ ჩვენს ტკივილს, ჩვენს გაჭირვებას და ნიშნის მოგების დრო კი არ არის, პირიქით მეგობარი რო გასაჭირში გამოიცდება, ეგრე უნდა ვგრძნობდეთ, რომ ჩვენ ეს ყველაზე კარგად გვგნობს ის რა არის, როცა რუსეთთან შეიძლება დარჩე ყველაზე მარტო ეს კუტა ბიჭი მეგობარია უკრაინა ჩვენი, უკრაინელი ხალხი შეიძლება, მაგრამ უკრაინის ხელისუფლება არის ჩვენი მტერი. იყო და არის, სანამ ეს ხელისუფლებაა და იმედია უკრაინელი ხალხი მალე მოიშორებს ამ ხროვას. უკრაინელი ხელისუფლების წარმომადგენლები არ გვეუბნებოდნენ აფხაზეთში გაისენიეთო და ტრუპებში შეგვეხიდეთო, ხო ამბობდნენ? ძალიან ბევრნი თან. ეგენი არ გვადებდნენ სანქციებს? რას ნიშნავს? იქ როგორ შეიძლება უკრაინის ამ ხელისუფლებას ჩვენი მეგობარი უწოდო? უკრაინის ხელისუფლებამ შეიყვანა ამ ჩიხში და საშინელებაში. დამნაშავეები ყავდათ ლიდერშიპს რამდენი წელი? აქედან პირდაპირ გაქცეული სისხლის ეხლაც ყავთ. მეგობრობა შეიძლება დავარქვათ, ოღონდ ეგ მეგობრობა ცალმხრივი იყო ჩვენი მხრიდან მხოლოდ. და ხო რა, იქითა მხრიდან არ მოდიოდა მეგობრული იგივე აქ საკითხი რეალურად იცი რა დგას, რომ მთელი ამ სამი წლის მანძილზე ეს ადამიანები ქმნიდნენ იმ ყალბ რეალობას, რომ რუსეთს ყავდა დაჟანგებული ტანკები, ყავდა დრონები, რომელსაც ბებიები კომპოსტოს წნილებით აგდებდნენ. რაკეტები უთავდებათ. ხო, რაკეტები უთავდებათ, დანაკლისი აქვთ, დანაკლისი აქვთ იმხელა და მსხვერპლი აქვთ იმხელა, რომ ვეღარ გააგრძელებენ ფიზიკურად თავდასხმას. სამი წელი ჩვენ ეს ცრუ პროპაგანდა გვესმოდა, რომელიც საფუძველშივე იყო ცრუ და უმეტესობა ამ ადამიანების, რომელიც ამ პროპაგანდის ავანგარდში იყო, იცოდა, რომ ეს ცრუ პროპაგანდა იყო, მაგრამ იმიტომ რომ ეს იყო დასავლური მედიის იმ მომენტისთვის ტრენდი, ამას მაინც ბოლომდე აწვებოდნენ. აი ეგ იყო პრობლემა მთავარი და არა ის, რომ რა ვიცი, უკრაინის დამარცხების სიხარულზე აქ არ არის საუბარი, არც არ უხარე უკრაინის დამარცხება. საკითხი დგას იმაზე, რომ ანუ როდესაც საუბარი მიდიოდა, რომ ანუ ეს რუსეთის არმია არის მარტივად დამარცხებადი და ჩვენც კი შეგვიძლია, როდესაც ეხლა უკრაინა ესეთ დღეში აგდებს რუსეთის მილიტარისტულ კომპლექსს, აი ეხლა საქართველოს ხელისუფლება არაფერს არ შევება იმისთვის, რომ ოკუპირებული ტერიტორიები დაიბრუნოს. ეს იყო ომის პროვოცირების მცდელობა და ამაზე იყო საუბარი. და არა იმაზე, რომ უი რა კარგი არის. გახსოვთ კაცო, აფხაზეთსა და ოსეთში ჯარი აღარ აყავდა, აქედან დაარტყეთ, გაისეირნეთ იქითო რა. და მეგობრებო, კიდე ერთხელ ვამბობ, სამი წელი მიდის, ზუსტად სამი წელი, სამ წელზე სამი წელი და ორი დღე მიდის ეს კონფლიქტი. და ყველანაირი სახე გამოიცვალა, ხო? უტევდნენ რუსები, მერე უკრაინელები, ეხლა რუსები სტრატეგიულად იმარჯვებენ და უტევენ და უდიდესი მსხვერპლია, უდიდესი, დანგრეულია, რა ვიცი, უკრაინის ეკონომიკის 80%. და მხოლოდ ამერიკელების, მეგობრებო, ამერიკელების ფულზე არის იქ სიცოცხლის ნიშანწყალი. და ამერიკა ეუნება ეხლა პირდაპირ, კაცო, აგერ ამბობს 500 მილიარდიანი კონტრაქტი სიაღისეულზე და არაფერს არ აძლევს. იშვიათ მინერალებზე და სხვა შორის ზელენსკიმ გასცა ძალიან საინტერესო პასუხი, რომ მე ამას ხელს ვერ მოვაწერო, 10 თაობა მაქვს. უკრაინელი ხალხის შემდეგ 10-მა თაობამ უნდა იხადოს ეს ვალიო და რანაირად მე მგონია რომ ამ ომის შედეგები უნდა იწვნიოს უკრაინელი ხალხის 10-მა თაობამ, თუ მეტმა არა. მან ტრამპის გუშინდელი თუ დღევანდელი განცხადება იყო, რომ ჩვენო უკრაინის რეაბილიტაციაში საერთოდ არაფერს არ გადავიხდით. ჯერ ის ერთი უკრაინის რეაბილიტაცია რუსეთი თუ დაიპყრობს ამ ტერიტორიაზე ისეთი პირი უჩენს, რომ სადაც და BlackRock-საც აქვს თვალი დათქმული. დგანან, სადაც დგანან რუსი, ანუ დონბასი მთლიანად, ანუ დონეცკის და ლუგანსკის ოლქი და ძალიან ბევრ ოლქს და ისინი დაიკავებენ, ხო? ცუდად არის საქმე უკრაინელებისთვის და ჩვენ ამას, მე პირადად და ჩვენ ამას ომის დაწყების დღიდან ვამბობდით, რომ ეს არ, იმიტომ რომ ვიცით ისტორია. მე ასე ჯერ ვიძახი, არ შეიძლებოდა. ბაიდენზე აქვს აქცენტი იმას. ტრამპს. მე რო ყოფილიყავ ეს ომი არ იქნებოდა. იმიტომ რომ არ შეიძლება რუსეთის ასეთ კონტინენტურ სახმელეთო ომში მოგება და იცი რატო არის კიდე უკრაინა რატო ხანია ამდენ ხანი, იმიტომ რომ ერთიანი ომის ჯიგარი და ნიჭი აქვთ ამათ. ორივე ამ მხრივ ერთიერია რა. დიდი მადლობა მეგობრებო რომ გვიყურებდით, ჩვენ თვალყურს ვადევნებთ გურიაში მიმდინარე მოვლენებს, ძალიან გუშელმატკივრობთ. იმედია ყველაფერი კარგად იქნება, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ვინც ეხლა რაიონში გვიყურებს სოფლებში, იმედია თქვენც ასევე მშვიდობიანად გაგითემდებათ, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ხვალამდე. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.